მოგესალმებით. მე ვარ ნაცო ბერიძე გაბაიძე, 37 წლის განათლების სპეციალისტი, პოლიტიკის მაგისტრი. ავიცერი პირველივე შესაძლებლობისთანავე. თან ეს ძალიან მალე მოხდა, როდესაც ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა და მე ვერ ვიტყვი, რომ არ ვღელავდი. ვერც იმას ვიტყვი, რომ ჩემი ახლობლები, მშობლები არ ღელავდნენ. თუმცა ვარ მარტოხელა დედა, მყავს პატარა შვილი, მყავს მშობლები, რომლებიც ასაკში არიან და მათ არაერთი ტკივილი გადაიტანეს. ჩემმა შვილმაც ძალიან დიდი ტკივილი გადაიტანა, როდესაც მამა დაკარგა. და მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთო, როგორც პასუხისმგებლიანმა ინდივიდმა იმისთვის, რომ ჩემს შვილს და ჩემს ოჯახს ის ტკივილი, რაც ჩვენ ერთხელ უკვე გავიარეთ, ამ ტკივილის წინაშე მე ისინი შეგნებულად აღარ დავაყენო. პატივი ვეცი, როგორც ჩემს ოჯახს და დავიცავი ისინი უფრო მეტი ნერვიულობისგან, ასევე პატივი ვეცი საზოგადოებასაც, იმიტომ რომ მივეცი მაგალითი ერთმანეთზე ზრუნვის. დავამატებ იმას, რომ კოვიდი ჩემს ოჯახს პირადად შეეხო. ამ დაავადებამ ჩემს ძალიან ახლობელ ადამიანს წაართვა შვილი, ჩემს დეიდას, ახალგაზრდა ჯანღონით სავსე, იმედებით და გეგმებით სავსე ადამიანი. დაავადება შეეყარა ჩემს ძმას. ჩვენ უკვე აღარ გვქონდა იმის ფუფუნება, გვეფიქრა, რახან ახალგაზრდა ადვილად გადაიტანს. ძიმე ფორმით გადაიტანა დაავადება, დასჭირდა ჰოსპიტალიზება და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამოქალაქეები არაერთ სტატიას გაეცნენ, სადაც საუბარი იყო იმ ადამიანების ისტორიებზე, რომლებიც მოხვდნენ საავადმყოფოებში. მეც კი ბევრჯერ სტატია ბოლომდე არ ჩამიკითხავს და მე ჩემი თავისთვის შემიხსენებია, რომ თუ კი ამ შიშს არ შევინარჩუნებ და ეს პასუხისმგებლობაა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ აღარ გავეცნოთ, რა ხდება, რამდენი ადამიანი გარდაიცვალა, რა მძიმეა საავადმყოფოებში მდგომარეობა პაციენტებისთვის და ექიმებისთვისაც, მაშინ ნამდვილად არავინ არ ავიცრები. ჩემს ძმას ერთი ვაქცინა უკვე გაკეთებული ჰქონდა და ვფიქრობთ, რომ ეს იყო ხელშემწყობი იმისთვის, რომ მოახერხა განკურნება და საავადმყოფოდან გამოსვლა. ლოკდაუნს რაც შეეხება და სკოლების დაწყებას, ჩემმა შვილმა სკოლა დაიწყო ლოკდაუნის პირობებში და მე მახსოვს შემდგომ, როდესაც სასკოლო პროცესი აღდგა და სანდრო პირველად თებერვალში წავიდა სკოლაში, რამდენად მრავალფეროვანი ემოციებით დაბრუნდა. ნამდვილად გაიცნო თავისი მეგობრები, ითამაშა, ნახა მასწავლებელი, ნახა სასკოლო გარემო, ქონდა საშუალება ეთამაშა ფეხბურთი, ეხატა, გაეზიარებინა ისტორიები და ამბები თავისი კლასელებისთვის. 3 წელიწადში მამა ჩემი 90 წლის გახდება და მე მინდა, რომ ამ დღეს ორივე ვიყოთ და ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, თუ კი ერთიანად არ გავიაზრებთ ვაქცინაციის მნიშვნელობას, ერთიანად არ გავიაზრებთ ჩვენს როლს და არ ვიტყვით, რომ აი ერთი ადამიანი რას შეცვლის. დიახ, ჩვენ ერთი ადამიანი ჩვენი პასუხისმგებლობით, ჩვენი მაგალითით ვცვლით ძალიან ბევრ ამას. უნდა ავიცრათ, სხვა გამოსავალი დღეს არ არსებობს.